აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა შიდა ტურიზმის მასტიმულირებელი კამპანია გამომყევი აჭარაში წელს პირველად განახორციელა. კამპანია 15 აგვისტოს დაიწყო და 15 ოქტომბერს დასრულდა. მასში მონაწილეობას 40 საათამდე ბლოგერ-ინფლუენსერი იღებდნენ. უფრო მეც ახლა აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე თამარ კაიკაციშვილი გვეტყვის. მოგესალმებით, კაპიტანი თამარ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა ასეთი ვრცელი სიუჟეტის დათმობისთვის ჩვენი პროექტისთან. კაპიტანი თამარ, რომ მოგვიყვეთ, რა სახის პროექტი იყო და საიდან მოვიდა ეს იდეა? პროექტი მიზნად ისახავდა შიდა ტურიზმის სტიმულირებას. ეს პროექტი, ასე ვთქვათ, ინიციატორი ამ პროექტისა გახლდათ ბატონი ჯაბა, მინისტრი, ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი, ჩვენ იდეა შემოგთავაზა, შემდეგ მოხდა ამ იდეის დამუშავება ჩვენთან დეპარტამენტში და როგორც ხედავთ, საკმაოდ წარმატებული პროექტი შედგა. 2 თვის განმავლობაში სპეციალურად იყო ეს პერიოდი არჩეული. თითქმის ცხელი სეზონის განმავლობაში და მერე უკვე შემოდგომის სეზონიც მოვიცავით ამ პროექტის ფარგლებში. ზუსტად გვინდოდა იმისი ხაზგასმა და იმისი, ესე ვთქვათ, ჩვენება ამ პროექტის შედეგად, რომ აჭარა არა მარტო ცხელ ზაფხულის სეზონზე არის მიმზიდველი და ასე ვთქვათ, საინტერესო, არამედ შემოდგომისას და ზოგადად 4-ვე სეზონის კუთხით აჭარაში არის ის ტურისტული პოტენციალი, რომელიც ყველა სეზონზე საინტერესო და მოგზაურობისთვის არის მიმზიდველი. აქედან გამომდინარე ეს პროექტი ჩაეშვა 15 აგვისტოდან და დასრულდა 15 ოქტომბერს და ამ 2 თვის განმავლობაში ჩვენ ძალიან შთამბეჭდავი შედეგები დავდეთ და ჯამში ახსენეთ კიდევაც მთელი პროექტის ფარგლებში გამომყევი აჭარას, ასე ვთქვათ, გამომყევი აჭარაში ეგიდით, ამ ჰეშტეგით ჩვენ 100 მილიონზე მეტი წვდომა, ეგრეთ წოდებული რიჩი დავაგროვეთ სოციალურ ქსელებში და ეს ძალიან კარგი ციფრი არის. ვისაც შეხება აქვს სოციალურ მედიასთან და ზოგადად აი ამ მიმართულებას იცნობს, ხვდება რა ამხელა ციფრია და ეს იმას ნიშნავს, რომ თითქმის მთელმა კი არა და მთელმა საქართველომ, ვინც სარგებლობს სოციალური ქსელებით, იქნება ეს Facebook-ი, Instagram-ი, TikTok-ი, YouTube-ი, ყველამ ერთხელ მაინც მინიმუმ ნახა აჭარის ტურისტული ღირსშესანიშნაობები და არა მხოლოდ ქართველებმა 100 მილიონი საკმაოდ დიდი რიცხვია საიმისოდ რომ განსაზღვროთ რომ უცხოელი ვიზიტორებიც ჩვენი ასე ვთქვათ სამიზნე აუდიტორია ამ შემთხვევაში იყო შიდა ბაზარი, შიდა ვიზიტორები, საქართველოში მაცხოვრებლები, თუმცა ეს არ ნიშნავდა იმას რომ ეს ასე ვთქვათ მათ მიერ შექმნილი კონტენტი არ იყო ვთქვათ საერთაშორისო ვიზიტორებისთვის საინტერესო. და რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალში ვფიქრობთ, რომ ეს პროექტი უფრო სხვა სახითაც წარმოვაჩინოთ და გავაგრძელოთ ამ პროექტზე მუშაობა. აი, მოგიყევით, როგორ შეირჩა მონაწილეები? ჩვენ შერჩევა არ გაგვიკეთებია, ერთადერთი იყო, ესე ვთქვათ, წესები მოცემული, რომლის თანახმადაც უნდა ყოფილიყო პირველ რიგში პროექტში ჩართული ადამიანი საქართველოს მოქალაქე და მათი გამომწერების, ესე ვთქვათ, რაოდენობა 60%-ზე მეტი უნდა ყოფილიყო ქართველები, ასე ვთქვათ, საქართველოში რეგისტრირებული ანგარიშები, სოციალურ ქსელში არსებული ანგარიშები. აი ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი და კონკურსის პირობები ისეთი იყო, რომ აი ვთქვათ, ჩვეულებრივი, ვისაც სურდა ვთქვათ პროექტში ჩართვა, საკმაოდ გაუჭირდებოდა კონკურსის წესებიდან გამომდინარე იმ ნახვების და იმ ესე ვთქვათ წვდომების დაგროვება, რაც პროექტის მიზანს წარმოადგენდა. 10 მილიონი და ზევით უკვე იყო თამასა, რომლის ზევითაც უკვე ხდებოდა 100 მილიონის, მოდიში 100,000 ლარისთვის, ესე ვთქვათ, კონკურენციის გაწევა. აქედან გამომდინარე, მხოლოდ ისინი ჩაერთვენ, ვისაც ჰქონდათ, ასე ვთქვათ, იმის იმედი, რომ მათ ისეთ სოციალური ქსელებიდან, მათ სოციალურ ქსელებში ჩაშვებული ეს ვიდეო, ვიზუალური, ესე ვთქვათ, შინაარსის ლამაზი ფოტოები იქნებოდა თუ ვიდეოები იქნებოდა, ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ამდენი წვდომის დამგროვებელი. აქედან გამომდინარე, თვითონ კონკურსის წესებმაც უკარნახა აუდიტორიას, ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ამ პროექტის მონაწილე. თუმცა
ისიც უნდა აღინიშნოს, რომ იყვნენ ისეთები, რომლებიც ჩაერთვნენ, მაგრამ ვერ წარმოადგენეს კონკურსის პირობებიდან გამომდინარე თავიანთი, ესე ვთქვათ, პორტფოლიო არ იყო იმ, ესე ვთქვათ, წესების დამაკმაყოფილებელი და სამწუხაროდ ისინი ჩახსნილი იყვნენ, უკავშირდებოდით და უკვე, ესე ვთქვათ, კონკურსიდან ხსნიდით ამ ადამიანებს, ზოგი ვთქვათ, ზოგის აუდიტორია არ იყო 60%-ზე მეტი ქართული აუდიტორია, ზოგი არ იყო საქართველოს მოქალაქე და შესაბამისად კონკურსია, მას თავისი წესები და პირობები გააჩნია და ყველა უნდა ყოფილიყო თანაბარი უფლებების მქონე ამ კონკურსში მონაწილეები. აი 40 საათამდე ინფლუენსერი ჩაერთო. აი რამდენად აქტიურები იყვნენ ბათუმელები აჭარიდან და საკმაოდ აქტიურები იყვნენ, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს, თუმცა ხედავთ გამარჯვებული იმერელი არის, რაც ძალიან სასიხარულოა და მივესალმებით ამას, იმიტომ რომ ამან კიდევ ერთხელ აჩვენა პროექტი არის საყოველთაო, მთელი ქვეყნის მასშტაბით იყო გაშლილი და კონკურსანტებიც იყვნენ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, რეგიონის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, იყვნენ აჭარის მაცხოვრებლებიც, მათაც ესე ვთქვათ, საპატიო ადგილები დაიკავეს, მაგრამ გამარჯვებული, როგორც ახსენეთ, არის დათო, იგივე დანტესი და კიდევ ერთხელ ულოცავ მას ამ დამსახურებულ ჯილდოს. აი მოგვიყევით პრიზებზე, ასევე რა სახის პრიზები გაიცა, რა ნომინაციები იყო წარდგენილი? იცით, ნომინაციები, ესე ვთქვათ, შემდეგ უკვე ჟიური, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში იყო შექმნილი და ძირითადად დეპარტამენტის თანამშრომლებისგან შედგებოდა, მაგრამ იყო ასევე მოწვეული, ასე ვთქვათ, ონლაინ პლატფორმის წარმომადგენლები, მარკეტინგული ონლაინ პლატფორმის წარმომადგენლები, რომლებიც გვეხმარებოდნენ ანალიტიკაში. კონკურსს ჰქონდა საკმაოდ, ასე ვთქვათ, მკაცრი პირობები, ძალიან მკაცრი არა, მაგრამ ყველა უნდა ყოფილიყო სამართლიანად და კონკურსის პირობებიდან გამომდინარე სწორად, ასე ვთქვათ, განხილული. აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ეს ყველაფერი შედგა. აი დანტეს, რომელსაც ჰქონდა 32 მილიონზე მეტი წვდომა დაგროვებული, რის შედეგადაც ის გახდა გამარჯვებული, მას პლუს 8 მილიონი წვდომა არ ჩაეთვალა. რატომ? იმიტომ რომ ეს კონკურსის პირობებს მიღმა არსებული ვიდეო და ფოტო ჰქონდა შემოთავაზებული. ესე იგი, ადამიანი, რომელიც რეგისტრირდებოდა, მე პროცესს ავხსნი, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, ადამიანი, რომელიც რეგისტრირდებოდა პროექტში, პროექტს ჰქონდა თავისი ვებგვერდი follow-acara.g, იქ იყო წესები და პირობები განსაზღვრული და მერე უკვე შემთხვევითი შერჩევის პრინციპით მას, ესე ვთქვათ, მიეცემოდა სამოგზაურო პაკეტი, სადაც 5-დან 7, ესე ვთქვათ, სხვადასხვა რაოდენობა იყო, ზოგადად 7 ადგილი, 7 ამბავი, 7 თემა უნდა ყოფილიყო მათ მიერ მოცული. ეს ნიშნავდა, რომ უნდა ემოგზაურათ ამ ადგილებზე, ლოკაციები, როცა იყო მითითებული, მაგალითად დანტესმა ახსენა სოფელი თაგო და ეს აუცილებლად უნდა ემოგზაურათ იქ. იყო ასევე სხვადასხვა ადგილები, სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, მაგალითად ხულოს მუნიციპალიტეტში იყო, როგორც აღინიშნა, თაგო იყო, უჩხო, ასევე შუახევის მუნიციპალიტეტში იყო სხვადასხვა სოფლები, ქობულეთის მუნიციპალიტეტშიც იყო სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ადგილები, რომელიც მოითხოვდა კონკრეტულად იქ მისვლას და იქ არსებულ სიტუაციაში გადაღებას სხვადასხვა ვიდეო და ფოტომასალის, თუმცა იყო თავისუფალი თემები, მაგალითად წვიმა, მაგალითად ჰორიზონტი, მაგალითად ჟანგბადი, რომელიც იყო თავისუფალი და შესაბამისად აი ამ მიმართულებით თვითონ, ესე ვთქვათ, ინფლუენსერს, ბლოგერს, ფოტოგრაფს შეეძლო მოგზაურობის მასტიმულირებელი, ამას მინდა კარგად ხაზი გაუსვათ, მოგზაურობის წამახალისებელი, მოგზაურობის მასტიმულირებელი, ასე ვთქვათ, შინაარსის ვიდეო თუ ფოტო დაედო, სადაც ნათლად იქნებოდა ასახული, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ჰორიზონტი, ეს არის წვიმა, ეს არის ჟანგბადი, რომ აი ადამიანს, რომელიც ამ ფოტოს ნახავდა, მოსდომებოდა და მისთვის წამახალისებელი ყოფილიყო აი ამ წარმოდგენილ თემასთან დაკავშირებით მოგზაურობისთვის განწყობა და მოგზაურობის დაგეგმვა. აი ვერ აკმაყოფილებდა 8 მილიონი წვდომის
მქონე ვიდეო მასალა ამ პროექტის, აი რა სახის ვიდეო იყო, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ეს დაჯილდოებაზეც გაჟღერდა ეს წინადადება და გამოიწვია კითხვები ხალხში, ვიც არ იცოდა ეს. აი მაგალითისთვის თუ კი დანტეს ჰქონდა თქვათ შერჩეული ხულოს მუნიციპალიტეტი, ქობულეთის მუნიციპალიტეტი, ბათუმი და თუ ის თქვათ შუახევის მიმართულებით რაიმე ტიპის ვიდეოს გადაიღებდა, ეს რა თქმა უნდა კარგია და ამან კიდევ ერთიორად გაზარდა ინტერესი, თუმცა სხვა მონაწილეების მიმართ რომ ყოფილიყო სამართლიანობის პრინციპი დაცული, რაც მას სამოგზაურო პაკეტში ჰქონდა წარმოდგენილი, მხოლოდ იმ კონტენტზე უნდა ყოფილიყო შესაბამისი რაოდენობის, ასე ვთქვათ, რიჩები დაგროვებული. თუმცა ის რაც არ ჩაეთვალა, არ ნიშნავს რომ ცუდი იყო, უბრალოდ კონკურსის წესებიდან გამომდინარე, ჩვენ მხოლოდ ამ სამოგზაურო პაკეტის ირგვლივ რაც ხდებოდა, იმაზე გქონდა, ესე ვთქვათ, აქცენტი გაკეთებული და ის ჩაითვალა ვალიდურად ამ შემთხვევაში. ძალიან საინტერესოა, ასევე პრიზებზეც რომ მოგვიყვეთ, როგორც ვიცით, დანტესმა 100.000 ლარი მოიგო და კიდევ გყავდათ რამდენიმე გამარჯვებული. ჩვენ გყავდა ჯამში 6, ესე ვთქვათ, გამარჯვებული, 5 რომლებმაც მეორე ადგილი აიღეს და 1 რომელმაც ყველაზე უფრო მეტი ნახვა დააგროვა 32 მილიონზე მეტი. დანტესი გახდა მთავარი გამარჯვებული, ხოლო დანარჩენმა 5-მა ასევე 20.000 ლარი, ესე ვთქვათ, მოიგეს ამ პროექტის თანახმად და ასევე ჩვენ გამოვარჩიეთ, მე ჟიური ვახსენე და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გამოგვერჩია ის ადამიანები და ის ესე ვთქვათ ინფლუენსერები, რომლებმაც სხვადასხვა კუთხით თავი გამოიჩინეს, იყო მაგალითად ერთ პოსტზე ყველაზე მეტი კომენტარის ავტორი ვინ იყო, ყველაზე კრეატიული ვიდეოს ვინ იყო, ვინც ყველაზე მეტი ადგილი მოინახულა და დანტესი ამ შემთხვევაშიც იყო ლიდერი, იმიტომ რომ დაახლოებით 45-მდე ადგილი მოინახულა და ყველაზე მეტი პოსტი თქვათ ვინც ესე ვთქვათ გამოაქვეყნა სოციალურ მედიაში დაახლოებით 250-მდე პოსტი ჰქონდა წარმოდგენილი. ეს ძალიან დიდი ციფრია და ამ ყველაფერმა აი თვითონაც ახსენა, რომ თაგოში არც კი ვიცოდი თაგოს ადგილმდებარეობა და მის შესახებ არ გამიგო არაფერიო, მაგრამ ავიდა გადაიღო ძალიან საინტერესო კონტენტი, აი ბაგირზე მოსიარული ქალბატონი იყო ყველაზე პოპულარული, ესე ვთქვათ, სეზონის ჰიტი გახდა და ეხლა უკვე ყველა მიცის, რომ აჭარაში არსებობს ასეთი სოფელი თაგო, სადაც არაჩვეულებრივი ადამიანები ცხოვრობენ და ძალიან საინტერესოდ წარმოაჩინა ეს ყველაფერი და კიდევ სხვებმაც მე ყველას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა კონკურსანტს, ყველა მონაწილეს, ვინც ერთი პოსტი მაინც დადო იმ პროექტის ფარგლებში, იმიტომ რომ მათი ჩართულობით და 100 მილიონი წვდომის დაგროვებით აჭარა კიდევ ერთხელ გახდა საინტერესო და მიმზიდველი შიდა ვიზიტორებისთვის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან შთამბეჭდავი ციფრია და ამ პროექტს კიდევ მომავალში უწერია სხვადასხვა კუთხით განვითარება და გაგრძელება. აი ჯამში რამდენი ლოკაცია იყო მოცემული, განსაზღვრული და როგორც ახსენეთ თქვენ 5-დან 7 ლოკაციამდე ეძლეოდა ერთ კონკრეტულ მონაწილეს. ესეც რა პირობებში დარიგდა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ შესაძლოა რომელიმე მონაწილეს აი ამ კონკრეტული ლოკაციისასაც სხვა კონკრეტულ ლოკაციაზე სურდა მოგზაურობა. შეცვლა არ შეიძლებოდა, როგორც კი ამოუგდებდა, ესე ვთქვათ, შემთხვევითი შერჩევის პრინციპით პაკეტი, სამოგზაურო პაკეტი ლოკაციებს იმის შეცვლა აღარ ხდებოდა. ჩვენ შევქმნით, ესე ვთქვათ, ამ ყველაფერს ჰქონდა წინა პროექტი, რომელსაც ჰქვია აჭარის ტურისტული ანბანი და ყველა ასობგერაზე 33-ევეზე ჰქონდა, ესე ვთქვათ, მითითებული ის ლოკაციები და ის თემები, რომელიც აუცილებლად სანახავი არის აჭარაში. აქ არის მოცემული როგორც ნაცნობი ადგილები და თემები, ასევე უცნობი ადგილები. მოიცავს სხვადასხვა მიმართულებას. არის სათავგადასავლო ტურიზმი, არის ასე ვთქვათ, კულტურული ტურიზმი, არის კულინარიული ტურიზმი, არის ზღვაზე დასვენება, მთაში დასვენება, ექსტრემალური მიმართულებები. ანუ ყველაფერი ეს იყო შედგენილი იმგვარად, რომ მოეცვა როგორც ბარში არსებული ტურისტული პოტენციალი, ასევე მაღალმთიანი აჭარაც. აქედან გამომდინარე ამ პაკეტებში, რომელიც 7-მდე ესე ვთქვათ ადგილს და თემას მოიცავდა, განაწილებული იყო
ისე რომ ყველას ქონოდა შესაძლებლობა ემოგზაურა თითოეულ პაკეტში, ემოგზაურა როგორც ბარის ტერიტორიაზე, ასევე მაღალმთიან აჭარაში და თქვათ იყო ასევე თავისუფალი თემებიც, სადაც შეეძლოთ რაც მათ გაუხარდებოდათ, არა, რაც სამოგზაურო მიზნით იქნებოდა საინტერესო, წამახალისებელი და მამოტივირებელი, ამაზე ყოფილიყო აქცენტი გაკეთებული, თუნდაც იგივე თქვათ ჰორიზონტთან დაკავშირებით, იგივე წვიმასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ბევრს ექნებოდა ეს კითხვა, თავად უზრუნველყოფდნენ თუ არა ხარჯებს ამ მოგზაურობისას. ყველა ხარჯი თითოეულმა მონაწილემ, რომელიც ჩართული იყო, თვითონ განახორციელა. აქ ჩვენ რა თქმა უნდა უძლურები ვართ, თვითონ გაიღეს ეს ყველა, ესე ვთქვათ, ფინანსური შესაძლებლობა იყო თუ ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა გამოვარჩიო ის ობიექტები, რომლებიც ამ პროექტის ფარგლებში, კერძო სექტორზე მაქვს საუბარი, ჩაერთნენ, შესთავაზეს მათი ობიექტები ინფლუენსერებს, ბლოგერებს, დაპატიჟეს, უმასპინძლეს და ეს ხარი ბარტერი. დიახ და ეს ზუსტად ჩვენი პროექტის მიზანიც ის იყო, რომ მომხდარიყო აჭარაში არსებული ტურისტული პოტენციალის პოპულარიზება და ამ, ასე ვთქვათ, ეგიდით ძალიან ბევრმა კერძო სექტორიდან ძალიან ბევრმა მოისურვა რომ ჩართულიყო და ეს კომუნიკაცია შედგა და ეს, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა ჩვენს როგორც ტურიზმის დეპარტამენტს, კერძო სექტორსა და ინფლუენსერ ბლოგერებს შორის შედგა და საკმაოდ წარმატებითაც, მათაც დაჯილდოების ცერემონიაზე ნახავდით კიდევაც, მათაც დააწესეს წამახალისებელი პრიზები, ღამის თევები, იქნებოდა სხვადასხვა საინტერესო პაკეტები, მათაც შეთავაზეს და დაასაჩუქრეს ჩვენი გამარჯვებულები და პრიზიორები. შესაბამისად, ყველამ ამ პროექტიდან ყველამ თავისთვის საინტერესო და სასარგებლო, ესე ვთქვათ, შედეგი მიიღო. ძალიან საინტერესოა. ასევე მნიშვნელოვანია გავიგოთ, აი არის თუ არა დღეს უკვე შედეგები თუ ნახეთ, აი რომელმა ლოკაციებმა მიიღო უდიდესი მაგალითად დაინტერესება, უკვე ჩანს თუ არა ბლოგერების და ინფლუენსერების მიერ გაპიარებული ლოკაციების აი მიმზიდველობა. რა თქმა უნდა, საკმაოდ საინტერესოდ კრეატიული ადამიანები იყვნენ შეკრებილები, როგორც ნახეთ პროექტის ფარგლებში, ძალიან საინტერესოდ წარმოაჩინეს სხვადასხვა ობიექტები, მე არ დავასახელებ ხა ობიექტებს, თუმცა ვიტყვი რომ ახალი ობიექტები, ან თუნდაც კარგად ნაცნობი ობიექტები სხვანაირად წარმოაჩინეს, ახლებს გაუწიეს, რა თქმა უნდა, პოპულარიზება, მე მაგალითად თვალს ვადევნებდი ყველას და საკმაოდ ორიგინალურად იყო ბევრი რამ წარმოდგენილი და ასევე ახლებურად დაანახეს, მაგალითად ქობულეთის მუნიციპალიტეტზე შემიძლია გითხრათ, დანტესი საკმაოდ ბევრს მოგზაურობდა ქობულეთში და ის ესე ვთქვათ გავრცელებული მითი რომ ქობულეთი არის ზღვისპირა საკურორტო ქალაქი, აი ამ ვიდეოების შედეგად გამოჩნდა რომ მდინარეებზე არსებული, სოფლებში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ხიდები, სხვადასხვა ეროვნული პარკები ასევე საინტერესო აღმოჩნდა ჩვენი ბლოგერებისთვის და ინფლუენსერებისთვის. ზემო აჭარაზე ითქვა კიდევაც თქვათ უჩხოს მიმართულებაზე, თაგოს მიმართულებაზე, არ მინდა გამომრჩეს კულინარიული თემაც, იმიტომ რომ კულინარიულ მიმართულებაში, ასე ვთქვათ, მოღვაწე ერთ-ერთი ბლოგერი სასიხარულოა, რომ აჭარაში მაცხოვრებელიც გახდა ერთ-ერთი პრიზიორი, მასაც ჰქონდა საკმაოდ ვთქვათ საინტერესო კონტენტი წარმოდგენილი, რომელიც განგაწყობდა კულინარიული ტურიზმის კუთხით საინტერესო შედეგები ჰქონდა, ესე ვთქვათ, წარმოდგენილი და მოკლედ ამ ჯამში ყველაფერმა ერთად მოიყარა თავი, რაც კიდევ უფრო სასიხარულოა იმ კუთხით, რომ აჭარა გარდა იმ ნაცნობი თემებისა, რაც იყო ამ სამოგზაურო პაკეტში და აჭარის ტურისტულ ამბანში წარმოდგენილი, საკმაოდ განსხვავებულად და ახლები საკმაოდ კრეატიულად იქნა წარმოდგენილი. და ბოლოს რომ შევაჯამოთ, პროექტმა რამდენად გაამართლა? პროექტმა გაამართლა, იმიტომ რომ პროექტის დაწყების დღიდან მასზე უკვე საუბრობენ, დღეს უკვე გვყავს გამარჯვებული და მე დანტეს როცა ეკითხებოდით რა გამოხმაურება ქონდა პროექტის შემდგომ თქვენს გამარჯვებასო, ჩვენც ვადევნებთ მის ვთქვათ სოციალურ გვერდებს თვალს და ვხედავდით როგორ გაუხარდა ყველას. გაუხარდა ძალიან ბევრი რამის გამო, იმის გამო რომ მას ესე ვთქვათ ძალიან როგორ გითხრათ, თვითონაც აღნიშნა, განსხვავებული კონტენტი აქვს, სამოგზაურო
თითქმის დოკუმენტურ, ასე ვთქვათ, კადრებამდე მიდის ხანდახან, თუმცა განგაწყობს სამოგზაუროდ და ამის გამო ძალიან ბევრი ადამიანი, ესე ვთქვათ, უყურებდა მის მიერ წარმოდგენილ ვიდეოებს და ფოტოებს და გულწრფელად გაუხარდა ადამიანებს, იმიტომ რომ მთელი ამ პროექტის განმავლობაში წარმოიდგინეთ 40 მილიონზე მეტი წვდომა დააგროვა ერთმა ადამიანმა, აქედან 8 არ ჩაეთვალა, მაგრამ ესე ვთქვათ, მაინც გამარჯვებული გახდა 40 მილიონ წვდომას, როდესაც აგროვებს ადამიანი, ის რაღაცნაირად სახალხოდ უკვე ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის მის შესახებ და ყველას დარწმუნებული ვარ, აბსოლუტურად ყველას, არა მარტო იმერეთში, არამედ მთელ საქართველოში გულწრფელად გაუხარდა მისი გამარჯვება, იმიტომ რომ ეს იყო განცდა იმისა, რომ ამ ადამიანმა ნამდვილად დაიმსახურა და ეს იყო გულწრფელი ემოცია მათი მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოწმობს იმაზე, რომ ჩვენ ძალიან ობიექტურად და ძალიან სწორად დავთვალეთ ის შედეგები, რაც იყო პროექტის მიხედვით წარმოდგენილი და ობიექტურად შევაფასეთ ყველაფერი. ძალიან სასიამოვნოა და ბოლოს აპირებთ თუ არა სამომავლოდ გაგრძელდეს პროექტი და თუ კი აპირებთ, საინტერესოა რა მონაწილეობისთვის რა სახის შეზღუდვები იქნება. ჯერ საკმაოდ ადრეა ამაზე საუბარი, თუმცა პროექტს როგორც მინისტრმაც აღნიშნა, უწერია გაგრძელება, განვითარება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროექტი უფრო შინაარსობრივად უფრო დავტვირთოთ, როგორ იქნება, რანაირად იქნება და როდის იქნება, ამას თავისთავად უკვე მომავალში მოგახსენებთ, თუმცა ამ შედეგებიდან გამომდინარე, რაც დღეს გვაქვს და რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, სამბეჭდავი შედეგია, პროექტი აუცილებლად გაგრძელდება და განვითარდება. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ასე ფართოდ გაშალეთ პროექტის შესახებ. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდება და თუ კი გაგრძელდება ეს პროექტი, ვფიქრობ, რომ უფრო მეტი და მეტი დაინტერესება ექნება როგორც საზოგადოების მხრიდან, ასევე მონაწილეობის მიღების კუთხითაც. წარმატებებს გისურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე თამარ კაიკაციშვილი იყო.